დოდო გუგეშაშვილი იმყოფებოდა უკრაინაში, სადაც იქ დონბასის მოვლენების დროს უწევდა დახმარებას უკრაინელ სამხედროებს. მამუკა, მოგესალმებით. რა შეგიძლიათ თქვათ მომხდართან დაკავშირებით და ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება მის უკრაინაში ყოფნას და საქმიანობას შეიძლება უკავშირდება დღეს მომხდარი უმძიმესი ფაქტი? სამწუხაროდ უკრაინაგენერალური სიტუაცია არ არის სახარბიელო საქართველოში და შეიძლება უბრალოდ რაღაცა ინციდენტი იყო, ვერ გეტყვით. დოდო იყო ჩამოსული უკრაინაში, მოინახულა ძველი თანამებრძოლები, რომლებიც საქართველოს ეხმარებოდნენ 90-იან წლებში რუსეთ-საქართველოს ომის დროს აფხაზეთში და პრინციპში მე რამდენადაც ვიცი ბრძოლის, ანუ ბრძოლაში არ მიიღა მონაწილეობა, მაგრამ მოინახულა თავი ძველი მეგობრები და შეიძლება იყოს კიდევაც რამე კავშირი, არ გამოვრიცხავ, მაგრამ ინციდენტში კრიმინალური სიტუაცია მაინდამაინც ერთხელ მამკა, თქვენ თქვით, რომ შეიძლება იყოს რამე კავშირი გუგეშაშვილის უკრაინაში ჩამოსვლასა და დღეს მომხდარს შორის. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? რა შეიძლება ყოფილიყო ისეთი, რაც მის მიმართ ასეთ დამოკიდებულებას და ასეთ ქცევას გამოიწვევდა? მთლიანობაში რუსეთის სამსახურები ძალიან გააქტიურებულია საქართველოში და უკრაინაში სამწუხაროდ და აი რამოდენიმე ხნის წინ მოწოდეს ასე ვთქვათ ჩეჩნური ბატალიონის ერთ-ერთი მეთაური ქალბატონი და აქაც ფაქტიურად ვაწყობთ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან მოხალისეებად ჩამოსული, გარკვეულწილად რაღაც ეწოლა იგრძნობა, ასე ვთქვათ. ასევე ქართველი მებრძოლი იყო ერთ-ერთი აფეთქებული მანქანაში ეს რამოდენიმე თვის უკან და არა გამორიცხული, მე არ გამორიცხავ, შეიძლება რუსეთის სამსახურების კლერია ყოფილიყო. მადლობა. უკრაინაში ქართული ლეგიონის მეთაური მამუკა მამულაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რომელმაც განაცხადა, რომ არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა დოდო გუგეშაშვილის უკრაინაში ჩასვლასაც უკავშირდება დღეს მომხდარი დანაშაული, რადგან მისი განცხადებით რუსული სპეცსამსახურები განსაკუთრებულად წვავედ რეაგირებენ მოხალისეებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც უკრაინას უწევენ დახმარებას სეპარატისტებთან ბრძოლაში. და კიდევ ერთი ვეტერანი, მეომარი, ვეტერანთა დეპარტამენტის თანამშრომელი, რომელი მალხაზ თოფური არის ჩვენი სტუმარი, რომელიც იმყოფება ხუდუშაურის კლინიკაში. მოგესალმებით, ბატონო მალხაზ, მადლობა, რომ დაგვთანხმდით ჩართვაზე. პირველი რაც მინდა კითხოთ, რას ამბობენ ადამიანები, რომლებიც არიან შეკრებილი ხუდუშაურის კლინიკაში და პირადად თქვენ რას უკავშირებთ მომხდარს? შეიძლება თუ არა დოდო გუგეშაშვილის წარსული